მარგვეთისა და უბისის ეპისკოპოსი მეუფე დიმიტრი ბავშთა სარეაბილიტაციო ცენტრ ორიონს სტუმრობდა. მეუფე დღის ცენტრის სტრუქტურას გაეცნობდა, სამომავლო პერსპექტივებზე ისაუბრა ორიონის ადმინისტრაციის წარმომადგენლებთან. როგორც ის ამბობს, ასეთი ცენტრების არსებობას უდიდესი მნიშვნელობა აქვს და ეს არის თითეული ადამიანის მოვალეობა, როგორც ღვთის, ასევე განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვების წინაშე შეუმსუბუქოთ მათ ეს ხვედრი. უდიდესი მნიშვნელობა აქვს ბავშვების ჩართულობას. ჯერ ერთი რომ ისინი ისედაც უნდა შეზღუდულები არიან და გარე სამყაროსთან კონტაქტი მათთვის პრობლემას წარმოადგენს და ესეთი ცენტრიც რომ არ იყოს, ეს საშუალებაც არ იყოს, ფაქტიურად ეს ბავშვები განწირულები არიან მხოლოდ იმის, რომ იყვნენ სახლში და მაქსიმალურად შეზღუდული ჰქონდათ კონტაქტი გარემოსთან. და უდიდესი საქმე კეთდება ამ ცენტრში, 40 ბავშვი ფაქტიურად ხალისით ჩართულია საქმიანობაში, თავიანთი შესაძლებლობიდან გამომდინარე აკეთებენ მაქსიმუმს, სიცოცხლის ხალისი დაუბრუნდათ. უბრალოდ არის პრობლემა ის, რომ სამწუხაროდ რეალობიდან გამომდინარე დღეს ზესტაფონში გაცილებით მეტი ბავშვი არის მსგავსი პრობლემით და არ არის საშუალება ამ დაწესებულებაში, რომ მეტი ბავშვი იყოს მიღებული და მეტ ადამიანს ჰქონდეს საშუალება ინტეგრირებისა გარე სამყაროსთან. ძალიან დიდ საქმეს აკეთებს ეს სასწავლებელი, მისი დირექტორი და ყველა ჩვენთაგან ის მოვალეობა, როგორც ღვთის წინაშე, ისე ამ ბავშვების წინაშე, რომ შეძლებს და გვარად დავეხმაროთ მათ და შეუმსუბუქოთ ის მძიმე ხვედრი. ძალიან ბედნიერი ვარ. ნამდვილად ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ აღნიშნე და კიდევ ვიმეორებ, რომ მე ვფიქრობ, რომ ორიონის ცხოვრებაში ახალი ეტაპია. აი, მომავლის რწმენის იმედია. და ვფიქრობ, აი ამ წლების განმავლობაში პირველი არის, რომ ჩვენთან მოვიდა მეუფე. ალბათ ესეც რაღაცაზე მეტყველებს. ემოციები ჭარბობს, სიხარულის, იმედის, რწმენის და სიყვარულის იმედი მაქვს, რომ ჩვენ ყავს მეუფე, რომელთან ერთად ჩვენ ძალიან ბევრ ამას გავაკეთებთ. მადლობა მას, მის მრევლს, ყველას, რომ მობრძანდებ და უსურებ მას დიდხანს სიცოცხლეს, ჯანმრთელობას და მადლობა მას, რომ ჩვენ ასეთი იმედი ჩაგვისახა გულში. შეხვედრის დასასრულს ორიონის აღსაზრდელებმა მეუფე დიმიტრის თავიანთი შემოქმედება გააცნეს. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ახალი ინიციატივა მუნიციპალიტეტებში. სპორტული ინვენტარი სამინისტროს წარმომადგენლებმა დღეს საჩუქრად ზესტაფონელ სპორტსმენებს გადასცეს. შეხვედრა გამგეობის ხდომათა დარბაზში შედგა და მას ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად პარლამენტარი შალვა კიკნავალიძეც ესწრებოდა. დღეს საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრომ განახორციელა ადგილზე სხვადასხვა სახის სპორტული ინვენტარის ჩამოტანა. შესაბამისად აღნიშნული ინვენტარით რამდენიმე სპორტსკოლა აღიჭურება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ მომავალში ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში, რა თქმა უნდა, მომავალშიც არამარტო ზესტაფონს, სხვა მუნიციპალიტეტებსაც დავეხმარები და ანალოგიურ დახმარებას აუცილებლად მომავალშიც გაუწევთ. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადო სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს, იმისთვის, რომ მათ გაითვალისწინეს ჩვენი თხოვნა და ზესტაფონს გადმოცეს ესეთი კარგი სპორტული ინვენტარი, რომელიც აუცილებელია ახალგაზრდებისთვის, რომელიც აუცილებელია სხვადასხვა სპორტული აქტივობებისთვის და რომელიც ხელშეუწყობს ახალგაზრდებში სპორტული განსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას. ჩვენი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ახალგაზრდებს ჰქონდეთ განათლების, განვითარების და თვითრეალიზაციის საშუალება და ასევე ზესტაფონში დაჩვეულებით იმას, რომ ყველაფერი გაუკეთოთ ახალგაზრდებს, რადგან ისინი მომავალში ჩამოყალიბდნენ ღირსეულ მოქალაქეებად და ჩადგნენ თავიანთი რაიონის და თავიანთი ქვეყნის სამსახურში. სპორტსმენებს შორის გუგა ლაზოაშვილს სამინისტროს წარმომადგენლებმა საჭიდაო ფორმა პერსონალურად გადასცეს. გუგა ლაზოაშვილი 20 დღის წინ საქართველოს პირველობაზე ჭიდაობას ამბოში საქართველოს ჩემპიონი გახდა. ჩამოგვიტანა არაჩვეულებრივი საჩუქრები, დღეს მე გამომწეს საჩუქრად ციუდოს კიმანოები, როგორც საქართველოს ჩემპიონს, როგორც მოგეხსენებათ რამდენიმე დღის წინ მე მოვიგე საქართველოს ჩემპიონატზე ჭიდაობას ამბოში და 10 აპრილს მიმოგზავრები მადრიდში. ევროპის ღია პირველობაზე, სადაც კვირდებით, რომ აუცილებლად დავიკავებ პირველ ადგილს.
უფასო პირადობის მოწმობის გაცემის პროცესი სხვადასხვა კატეგორიის მოქალაქეებზე მთელი ქვეყნის მასშტაბით გრძელდება. ამ აქციაში უკვე 13,000-ზე მეტი მოქალაქე იყო ჩართული. ამ ეტაპზე კი საქართველოს იუსტიციის მინისტრის ინიციატივით სერვისების განვითარების სააგენტოს ფილიალებსა და იუსტიციის სახლებში 17-დან 22 წლამდე მოქალაქეებისათვის უფასო პირადობის მოწმობის გაცემა მიმდინარეობს. აქცია 24 თებერვლის ჩათვლით გაგრძელდება და შესაბამის ასაკობრივ კატეგორიაში მოხვედრილ მოქალაქეებს, რომლებსაც პირადობის ახალი მოწმობა ჯერ არ აუღიათ, საშუალებას მისცემთ დოკუმენტის სრულიად უფასოდ მიიღონ. ამავე პერიოდში იუსტიციის მინისტრის გადაწყვეტილებით პირადობის ახალი მოწმობის უფასოდ მიღების საშუალება პირობით მსჯავრდებულებს, პრობაციონერებსაც აქვთ. ყველა მათგანი თავისუფლდება როგორც დოკუმენტის, ისე ფოტოსურათის გადაღების ღირებულებისაგან. პარალელურად დღეის მდგომარეობით იუსტიციის მინისტრის ინიციატივითვე უფასო პირადობის მოწმობის გაცემა ომისა და სამხედრო ძალების ვეტერანებისთვისაც მიმდინარეობს. აქცია 15 თებერვალს დაიწყო და 15 მარტის ჩათვლით გაგრძელდება. ყველა ვეტერანს, გარდაცვლილი ვეტერანების მეუღლეებსა და შრომის უუნარ ოჯახის სრულწლოვან წევრებს, რომლებსაც პირადობის ახალი მოწმობა ჯერ არ აუღიათ, აქცია საშუალებას აძლევს დოკუმენტის სრულიად უფასოდ მიიღონ. აქციის ფარგლებში ყველა მათგანი თავისუფლდება როგორც დოკუმენტის, ისე ფოტოსურათის გადაღების ღირებულებისგან. დღეისათვის საქართველოში ომისა და სამხედრო ძალების 72,000-მდე ვეტერანია რეგისტრირებული. მიმდინარე წლის განმავლობაში იუსტიციის მინისტრის ინიციატივითვე უფასო პირადობის მოწმობები უკვე გადაეცათ სრულწლოვან დევნილებს, რეგისტრაციიდან მოხსნილ პირებსა და პედაგოგებს.